საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს. 22 ოქტომბრის სიახლეებს საინფორმაციო გამოშვების გუნდთან ერთად მე ნინო ვართაპედიანი გაგაცნობთ. Ბოლო 24 საათში სამცხე-ჯავახეთში კორონავირუსი კიდევ 24 პირს დაუდასტურდა. რეგიონში COVID-19 შემთხვევათა რაოდენობა 174-მდე გაიზარდა. საქართველოში კი 1595 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ჯამში ქვეყანაში დადასტურებულია კორონავირუსის 22803 შემთხვევა, მათგან გამოჯანმრთელებულია 9401 ადამიანი. გარდაცვლილია 178 მოქალაქე. გამოშვებას ტურიზმის თემით ვაგრძელებთ. სამცხე-ჯავახეთის რეგიონი 3 დღის განმავლობაში ისრაელის ელჩს მასპინძლობდა. რანგიდორმა რეგიონში სხვადასხვა ობიექტები და ღირსშესანიშნავი ადგილები მოინახულა. ის დღეს ბორჯომში იმყოფებოდა. შეხვედრა მერის მოვალეობის შემსრულებელთან გაიმართა. სამი დღის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთის რეგიონს ისრაელის ელჩი სტუმრობდა. რანგიდორმა რეგიონში ღირსშესანიშნავი ადგილები მოინახულა. ის დღეს ბორჯომს ესტუმრა. შეხვედრა მერის მოვალეობის შემსრულებელთან გაიმართა, სადაც ბორჯომის ტურისტულ პოტენციალსა და პერსპექტივებზე ისაუბრეს. მოხდა ქალაქ ბორჯომის მერთან შეხვედრა, გაცნობითი ხასიათის მომავალი ურთიერთთანამშრომლობისთვის. სამი დღის განმავლობაში არაერთი ლოკაცია ვნახეთ, ტურისტული ლოკაცია და გავაცხადეთ ჩვენი რეგიონის ის ძვირფასი ადგილები, რომელთაც ამაყობს ჩვენი რეგიონი. დღევანდელი შეხვედრა ბორჯომის მუნიციპალიტეტისთვის კარგი იქნება, ვინაიდან ბორჯომის მუნიციპალიტეტი არის სხვადასხვა ქალაქების მეგობარი და მიმაჩნია, რომ ისრაელი მსოფლიოში ძლიერი ქვეყანაა და მათი მეგობრობა ბორჯომის მიმართულებაში წარადგება ბორჯომს როგორც ტურიზმის განვითარების მხრივ, ასევე ბიზნესის განვითარების მხრივ. I also came here 2 months ago. ორი თვის წინ ვიმყოფებოდი ბორჯომში ოჯახთან ერთად. ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს ნაცვლად განზრახ შევარჩიე პატარა საოჯახო სასტუმრო დასარჩენად. ხუთვარსკვლავიანი სასტუმროები ყოველთვის არის ძალიან კარგი, რაც შეეხება პატარა სასტუმროებს, თუ ისინი ამართლებენ იმედებს და ისეთივე კარგია როგორც დიდი სასტუმროები, ეს ნიშნავს, რომ ეს არის ძალიან კარგი ადგილი ტურისტებისთვის. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი ებრაელი ბიზნესმენი ცდილობს, რომ ინვესტიცია ჩადოს ბორჯომში და გახსნა სასტუმროები აქ. Perfect to his destination. ისრაელის ელჩი რეგიონში სამცხე-ჯავახეთის დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაციის მოწვევით ჩამოვიდა. ვიზიტის მიზანია რეგიონის ტურისტული და ეკონომიკური პოტენციალის გაცნობა შემდგომში თანამშრომლობის პერსპექტივით. კორონავირუსის პანდემიამ ისევე როგორც მთელ ქვეყანაში, ასევე რეგიონებში მნიშვნელოვნად დააზარალა დიდი და მცირე ბიზნესი. მათ შორისაა სასტუმროები, რესტორნები, მაღაზიები. ამ მხრივ იდენტური მდგომარეობაა ბორჯომშიც, რომელიც ტურიზმზე დამოკიდებული ქალაქია. ჩავარდნილი სეზონი, გაუარესებული ეკონომიკა და დაზარალებული მცირე ბიზნესი. რა პრობლემები შეუქმნა COVID-19-მა ტურისტულ ბიზნესს? მოვისმინოთ მათი აზრი. გავლენა ძალიან იმოქმედა, იმიტომ რომ ყველაფერი ტურისტული იმით ჰქონდა ჩვენ და ტურისტებზე განსაზღვრული. ხო, მაინცდამაინც ქართველები არ მიგულობენ. ფინანსურად ეხა ბანკიდან გამოტანილი მქონდა, ახლა ის უნდა დამეფარა წინდები და რაღაცები ავიღია, ეს ფერადი ლამაზ წინდები და ხო, ვითომ სამითო გადააბადეს, მაგრამ პროცენტულად ისე მოიმატა, რომ ვეღარ მიხდი. გამოსული ვარ, რომ აი უბრალოდ აი პურის ფული ავიღო და ისიც არ ამიღია. დღეს ერთ კაპიკი ვერა ტურიზმზე ვართ ყოველთვის დამოკიდებული და ქართველი ვინც მოდიოდა კიდე მაგათაც არ აქვთ იმის საშუალება, ალბათ ვფიქრობ, რომ არ ვიცი, ნუ საში ძალიან შეიცვალა. შეიცვალა კი არა, გაქრა. სახელმწიფოსგან დახმარება არ უნდა გადავიხადოთ, იჯარა. კომუნარს არავინ არ პატიობს, გინდა არ გინდა, ყველაფერს ვიხდით აბსოლუტურად, ნუ ნაკლებს, მაგრამ ვიხდით, როცა მუშაობა არის, ნაკლების ბევრია ჩვენთვის და სიმართლე გითხრა, თანამშრომლებისთვის ვართ აქ. დამსვენებელი თითქმის აღარ არის. უცხოელებზე ლაპარაკი ზედმეტია. ჩვენი ქართველები თუ გაივლიან ხანდახან და გამწუხაროთ, ედვით ვერაფერს ვერ ყიდულობენ, იმიტომ ყველას უჭირს. განახევრებულზე უფრო ნაკლებია კიდე ვაჭრობა. არ ძალიან ნაკლებია, არ ვიცი. ალბათ ჩვენს გაგუშვებენ სამსახურიდან, ასე მგონია, შეგვამცირებენ. გაუჭირდა ბიზნესს. თანამშრომლებთან ურთიერთობა, ხელფასების გადახდა, სახელმწიფო ვალდებულებები და რა ვიცი, ძალიან ძალიან ცუდღეში ვართ. ყოველი თვე 5000 ლარი. პლუს ამას კიდე ის იყო შეფარდებული ეკვივალენტში დოლართან. დოლარი დღითიდღე იზრდება წინდაწინ და ეს თანხაც იზრდება. სამი ბანკიდან მაგ გამოტანილი, როცა დღეში 2000 ლარს ვაჭრობდი ხოლმე და დღეს ეს შვილებს ფიცავა, რა ის 3 ლარი ავიღე. ეს 3 ლარი ავიღე ახლა ამ წუთში.
და რა ვაჭამო, შვილები მყავს, შვილიშვილები მყავს. ხო და ახლა კიდე რა ვიცი, დაკეტვა სიძახიან და დაკეტვის რო დაიკეტოს, ალბათ მე მგონი, სულ დაიხოცება. ასე მოვაჭრეები ვარ, მთელი დღე ტყვილა ვდგავართ, სულ ტყვილა. და რა გავაკეთოთ, არ ვიცი. ეს სამი ბანკი ყოველ დღე მირეკავს, გადაიხადე, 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 საიდან გადავიხადო, რანაირად გადავიხადე. არის თუ არა მზად ბაკურიანის სტუმრების მისაღებად და ტურისტული სეზონის როგორი მოლოდინია ზამთრის კურორტზე? რა რისკები არსებობს კოვიდპანდემიის ფონზე? ამ თემაზე საუბარს სტუდიის სტუმართან ერთად გავაგრძელებთ, რომელიც ახლა ეთერში გვერდება. დღის ამბების შეკითხვებს უპასუხებს მერის წარმომადგენელი ბაკურიანის ადმინისტრაციულ ერთეულში გოჩა გობრონიძე. მოგესალმებით, მადლობას გიხდით ჩართვისთვის. პირველ რიგში, როგორ ემზადება ბაკურიანი ზამთრის ტურისტული სეზონისთვის, რომ გითხრათ, კონკრეტულად რა სამუშაოები შესრულდა ადგილზე და რა სახის ინფრასტრუქტურაა მოწყობილი? მოგესალმებით, მადლობა თქვენ, რომ ჩაქვთეთ და მოგეწია შესაძლებლობა, რომ მოგახსენოთ იმ სიკეთეებისთვის, რომელიც გაკეთდა ჩვენი ტურისტებისთვის და ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის. ზოგადად მე დავიწყებდი, რაც მთავარია, პირველი ჯანდაცვა და წელს გაიხსნა ბაკურიანში ახალი ცენტრი, აღჭურვილი, რომელსაც აღჭურვილი თანამედროვე ტექნიკით, რომ აღარ დაგჭირდეს ყველა შემთხვევისთვის პაციენტის ბორჯომში გადაყვანა. სამედიცინო ცენტრზეა საუბარი? და ახალი სამედიცინო, აგრეთვე ბაკურიანში გაკეთდა წრიული ველობილიკის გასწვრივ, გეჩვენება თქვენ ეს ველობილიკი, ველობილიკის გასწვრივ გაკეთდა გარე განათება. კარგად, რომ ავხსნათ მაყურებლებისთვის, რომელ ადგილზეა საუბარი ბაკურიანში, სადაც წრიული მოეწყო, თქვენ აღნიშნავდით. წრიული არის ეს ბაკურიანის აი შიგნით მუნდოს რო ეძახიან, სადაც რეკრეაციული ზონაა და იქ აშენების მშენებლობა აკრძალულია, მის გასწვრივ იყო ველობილიკი გაკეთებული. ჩარჩენ გავაკეთეთ, ეს მუნიციპალიტეტის განვითარების ფონდმა გააკეთა. წელს აგრეთვე მუნიციპალიტეტის განვითარების ფონდი ახორციელებს ამ წრიული ველობილიკების გარე განათებას თანამედროვე, რა თქმა უნდა, ნათურებით და ძალიან კომფორტული იქნება ფეხით მოსიარულეებისთვის, სასეირნოდ ტურისტებისთვის. ზოგადად ზამთრის სეზონზე ხოლმე არის იმის პრობლემა, ტურისტები ხშირად ჩივიან იმას, რომ ძალიან ბევრი მანქანა მოძრაობს ზოგადად, როდესაც დამსვენებლები ჩამოდიან და ფაქტობრივად ფეხით მოსიარულეებს გადაადგილების პრობლემა ექმნებათ, იმიტომ რომ გადატვირთულია მოძრაობა. ეს თუ დარეგულირდება, ან ზოგადად როგორი მოლოდინი გაქვთ წელს, იქნება ხალხმრავლობა, როგორ ფიქრობთ, ბაკურიანში პანდემიის ფონზე? ეს არის ხალხის სიმრავლიდან გამომდინარე, წელს გაკეთდა სარგას 4 კილომეტრამდე დამატებითი შიდა გზები, რაც განმუხტავს ამ საცობებს, გარდა იმ შემოვლითი გზის, რომელი შემოვლითი გზად შასხან გაკეთდა, აგრეთვე გაკეთდა ის ეგრეთ წოდებული ჩიხები, რომელიც განმუხტავს ამ საცობებს და იქნება ცენტრალურ მაგისტრალთან დასაკავშირებელი გზები და ნაკლებად იქნება ის საცობები, რომლებიც იყო ამწყების განმავლობაში. რადგან ინფრასტრუქტურაზე საუბრობთ და სანამ ჯანმრთელობის დაცვის კუთხით გადავალთ უსაფრთხოების ზომებზე, აუცილებელია ვთქვათ, წყლის პრობლემა ხომ არ შეექმნება წელს დამსვენებელს? იყო გასულ წელს ამის სერიოზული პრობლემა ბაკურიანში და წყალმომარაგების კუთხით თუ გაუმჯობესდა მდგომარეობა? დიახ, მოახსენებთ, ბაკურიანში რაც იყო ეგრეთ წოდებული წყლის სათავე ნაგებობები, სულ ყველა სათავე ნაგებობა მთლიანად რეაბილიტირებულია, გაყვანილია უფრო მეტი სიმძლავრის მილები ახალი და კეთილმოწყობილია სათავე ნაგებობები თავის მილებით, რომელიც შემკრებდით ავში ქმნის იმხელა დებებს, რომ ბაკურიანის ადმინისტრაციულ ერთეულს საკმაოდ უნდა იყოს. აგრეთვე გაკეთდა დამატებით ამბეზიტი ბაკურიანიდან 200 მმ წყლის მილი, ესეც დებეტი იქნება ბაკურიანისთვის, რომ ჩვენ წყლის სათავე ნაგებობებმა თუ ვერ უზრუნველყო მთლიანად
წყლის სისტემის შევსება, უკვე დაგვეხმარება ის რეზერვუარი დამატებითი, რომელიც არის გაკეთებული და ფრთხილია ანდეზიდიდან ბაკურიანამდე. უსაფრთხოების დაცვის მიზნით მოგახსენებთ, რომ 37 მარტო ვიდეოკამერა დამონტაჟდა ბაკურიანის ირგვლივ, მთელ პერიმეტრზე დაახლოებით ყველა ქუჩა და ყველა უბანი აღრიცხულია. აგრეთვე მოგახსენებთ, რომ ბაკურიანში შეიქმნა სიპი, რომელიც ამოქმედება ნოემბრიდა და ნოემბერში ჩვენ უკვე ველოდებით 27 ტექნიკას, აქედან 57 ტექნიკიდან იქნებიან შიდა ტრანსპორტი, ავტობუსები, თოვლის საწმენდი, მანქანები თავის მზიდით, რომ თოვლი გაიტანონ ასფალტი და გაქვია სალანაწილიდან და ტროტუარებიდან. აგრეთვე სპეცტექნიკა, რომელიც გაწმინდავს ტროტუარებს, დაემატა საყოფაცხოვრებო ნარჩენების გამტანი ნაგვის მანქანები. ასევე ძალიან კომფორტულად თუნდაც შევხვდეთ ეს დამცველებია. ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესებულია. როგორ, ანუ ხვარ შემცირდა რაოდენობრივად იგივე რესტორნების, სასტუმროების რაოდენობა ამ ფონზე, თუ ყველა ჩვეულებრივ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას მიმდინარე სეზონზე? შეხოთაშორის არ შემცირებულა. იქიდან გამომდინარე, ბაკურიანში ინტენსიურად მიმდინარეობს პროექტების მშენებლობა და აქ ძალიან ბევრი მუშამოსამსახურე მუშაობს და აქედან არავინ არ გაქცეულა და არავის არ მიუტოვებია სამსახურები. შესაბამისად რესტორნებით და კაფეებით ჩვეულ რეჟიმში და რეჟიმში მუშაობენ, როგორც აქამდე. სოციალური დისტანციების დაცვას, პირბადის მოხმარებას, ანუ ადგილზე შესაბამის ობიექტებზე თანამშრომლები გააკონტროლებენ, თუ ეს იქნება მხოლოდ სამოქალაქო პასუხისმგებლობაზე დამოკიდებული? არა, აუცილებლად ყველგან არის გამოყოფილი, როგორც სკოლებში მანდატურები და როგორც მარკეტებში და ასე შემდეგ. ანალოგიური მობილური ჯგუფები იმოძრავებენ თვითონ ქალაქშიც, საბაგიროებზეც და ყველა იმ თავშეყრის ადგილებზე, სადაც ხალხმრავლობა იქნება, რათა მიუთითონ მოქალაქეებს, რომ დაიცვან ის ელემენტარული წესები, რაც ჩვენ თვითონ უნდა დავიცვათ ეს წესები. რამდენიმე დღის წინ ბაკურიანში ერთ-ერთ საკარანტინე სივრცეში ერთ-ერთი ქალბატონი დაინფიცირდა, რომელიც ამავე საკარანტინე სასტუმროს თანამშრომელი იყო და მეორე შემთხვევა იყო ის, რომ ბაკურიანში მცხოვრები ახალციხის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი დაინფიცირდა. ანუ რეალურად ორივე ბაკურიანიდან არის ამ შემთხვევაში, ხო? როგორ მოხდა ეს დაინფიცირების შემთხვევა და რისკი რამდენად არის შემცირებული, რომ ზამთრის კურორტზე აღარ გავრცელდეს ვირუსი მეტად? რა შეიძლება დაინფიცირებას, მე ამას სპეციფიკურად დავამდინარე, ზუსტ პასუხს ვერ მოგაწოდებთ, მაგრამ გეტყვით ზოგადად, რომ ის ბაკურიანელი ქალბატონი, რომელზეც თქვენი ძახით ახალციხის სამყოფოში მუშაობდა და დაინფიცირდა, ის ჯერ დადასტურებული არ არის, მე მგონი. ახალციხეზე რაც ბრძანეთ თქვენ, არ არის დადასტურებული, რომ მაგ დროს ზუსტად ადგილობრივი ჯანდაცვის სამსახურის წარმომადგენელმა დაგვიდასტურა, რომ კი, ნამდვილად ჰქონდა დადასტურებული. ანუ ძალიან ცუდი, მე აი პირველად მესმის, ძალიან ცუდი ეს პირველი შემთხვევა ბაკურიანში, რომ ესეთი რაღაცა მოხდა. ზოგადად ვიცოდი მე, რომ აღნიშნულ პიროვნებაზე იყო ეჭვი და გაგზავნილი იყო მისი მასალები დასამუშავებლად, მაგრამ ის ფაქტი, რომ ნამდვილად აღმოაჩნდა მას COVID-19, აი ახლა თქვენთან გავიგე. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ადგილობრივი ჯანდაცვის ცენტრმა ეს ინფორმაცია დაგვიდასტურა. ეს სასტუმროები დაიხურება სეზონზე დამსვენებლებისთვის? ანუ რეალურად სადაც საეჭვო სიმპტომების მქონე ადამიანები არიან გადაყვანილი, ალბათ იქ დამსვენებლების მიღება ვეღარ მოხერხდება. და თუ არსებობს იმის რისკი, რომ როგორც რეგიონში, ბორჯომში ზაფხულის სეზონი, ასე ვთქვათ, ჩავარდა, ნაკლები დამსვენებელი იყო წელს ზაფხულში, ზამთრის კურორტზეც იგივე სიტუაცია შეიძლება შეიქმნას? არა, ქალბატონო, არ შეიქმნება. იქიდან გამომდინარე, თქვენ ერთი თვით ადრე ვაპირებთ აღნიშნული ლოკაციების, ამ ბაზების დახურვას, სადაც იქნება ეს
განთავსებული ხალხი იქნება ჩატარებული დეზინფექციები და არა ერთხელ, რომ სეზონისთვის მოემზადოთ ბაკურიანში აღნიშნული ლოკაციები აღარი არსებობს. ანუ საკარანტინო სივრცეებში არ მოხდება დამსვენებლების მიღება. რამდენი საკარანტინო სივრცეა ამჟამად? ბაკურიანში. ამჟამად 5 საკარანტინო სივრცეა. და დაახლოებით რამდენი პირია მოთავსებული, ესეც რომ გითხრათ? მე ასე ზუსტად ვერ გეტყვით ახლა რაოდენობას. თუ დაუფიქსირდა ვთქვათ კორონავირუსი დამსვენებელს, პირველ რიგში თავადვის უნდა მიმართოს და ვინ არის პასუხისმგებელი, უწყება რგოლი, არ ვიცი, ამ შემთხვევაში ვინც იზრუნებს ამ შემთხვევაში და როგორ იქცევა პირველ რიგში? ეს ცოტა სპეციფიკური შეკითხვაა, მაგრამ ნატურალურად მე დაპასუხებ იმ ინფორმაციას, რაც მე ვიცი, იქნება აუცილებლად სწრაფი რეაგირების ავტომანქანები, რეანიმობილები, ეგრეთ წოდებული, რომლებიც სასწრაფოდ გავლენ პირველივე შეტყობინებაზე და იქნება აღნიშნული პაციენტი იზოლირებული და გადაყვანილი შესაბამის დაწესებულებებში. რამდენი რეანიმობილი მოემსახურება? ეს ახლა რა არის, ისეთ ხალხის მოთხოვნიდან გამომდინარე და იმ რაოდენობიდან გამომდინარე რამდენი დამსვენებელი გვეყოლება, მთლიანად უზრუნველყოფილი იქნება ბაკურიანი ამ მხრივ. ანუ ჯერჯერობით რაოდენობა არ არის განსაზღვრული? რაოდენობას ამ ეტაპზე ვერ მოგახსენებთ. რამდენი სამედიცინო პერსონალი იქნება მობილიზებული სეზონის განმავლობაში და ვისაც საეჭო სიმპტომი აღმოაჩნდება, ვის უნდა დაურეკოს, რა ნომერზე უნდა დარეკოს ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, უნდა დაირეკოს 112-ში, რომელიც უკვე მერე გაანაწილებს თვითონ ვის რომელ ჯგუფს გადაურეკო და რომელ ჯგუფი იქნება ჩართული ამ შესაბამისი ღონისძიების გასახორციელებლად. მადლობას გიხდით ჩართვისთვის, მაყურებელს შევახსენებ, დღის ამბების შეკითხვებს პასუხობდა მერის წარმომადგენელი ბაკურიანის ადმინისტრაციულ ერთეულში გოჩა გობრონიძე. ახლა ტრადიციულად მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ჩაგვერთვება დღეს გადაცემაში. უნდა ითქვას ისიც, რომ ეთერს ყოველდღიურად ვუთმობთ თითოეულ კანდიდატს პარტიული ნუმერაციის მიხედვით. დღეს ჩართვა უწევდა რამაზ გელაშვილს საქართველოს კანდიდატს სამცხეში, თუმცა წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ჩვენი ინფორმაციით არც მოსახლეობასთან გამოჩენილა და არც მედიასთან აღნიშნული კანდიდატი ხელმიუწვდომელი აღმოჩნდა. ნუმერაციის შესაბამისად ეთერს დღეს დავუთმობთ შემდეგ კანდიდატს. ეს არის თავისუფალი საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატი სამცხეში გოდერძი კუბლაშვილი. მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. შევეცდები მოკლედ წარგადგინოთ და თუ რამე გამორჩება თქვენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა დაამატოთ. თქვენ ხართ ადიგენიდან, პროფესიით ინჟინერ ჰიდროტექნიკოსი, სხვადასხვა დროს იყავით ადიგენის გამგებლის მოადგილე, ასევე ადიგენის საკრებულოს თავმჯდომარე. ბოლო წლებში მუშაობდით არასამთავრობო სექტორში. თქვენ არჩევნებში 2016 წელსაც მონაწილეობდით და იყავით პარტია თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველოსთვის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, თუმცა მანამდე, ანუ 4 წლის წინ, თავდაპირველად საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად დასახელდით ახალციხე ადიგენის ოლქში. მოგვიანებით თქვენი კანდიდატურა შეიცვალა და თქვენ შემდეგ საარჩევნო კამპანია პარტიის თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველოსთვის სახელით განაგრძეთ. ამჟამად კი კენჭს იყრით თავისუფალი საქართველოს სახელით. ჯამში რამდენ პარტიაში იყავით და ახლა რატომ თავისუფალი საქართველო? რატომ გსურთ მაჟორიტარობა პარლამენტში? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მივესალმები სრულიად სამცხის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. Ну, გასაგები ახლა თქვენი კითხვის პათოსი. მე არცერთ თქვენ ჩამოთვლილ პარტიაში არ ყოფილვარ. მე ვიყავი ერთ პარტიაში, მოქალაქეთა კავშირში ვიყავი, მოქალაქეთა კავშირის თავმჯდომარე, ერთ ახალგაზრდულის ადიგენში, შემდეგ მოქალაქეთა კავშირის და ამის შემდეგ არცერთ პარტიაში არ ყოფილვარ. ყველა ამ პარტიაში იყავით. თუმცა კენჭს იყრით, ხო? კენჭს იყრით რეალურად ამ ჩამოთვალეთ პარტიაში. დიახ, ჩამოთვალეთ ყველამ თვითონ შემომთავაზა დეპუტატობის კანდიდატობა და მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და ბევრჯერ შევეკითხე სოციალური ქსელებით პატივცემულ თახარ მეურავს და ქალბატონ ინაშვილს
2016 წლის 5 აგვისტოს ან რატო წარმოადგენს მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატად სამცხე ადიგენი ახალციხის მაშინ ოლქში ან რატომ ზურგზუკან მუხანათურად მოხსნეს რეგისტრაციამდე სულ რამდენიმე დღით ადრე. პასუხი რა მიიღეთ? ვერ მივიღე, დიდი ხანია. პასუხი ვერ მიიღეთ? კიდევ ერთხელ ვეკითხები, ან რატო წარმოადგენს ქვეყნის წინაშე ან რატო მოხსნეს მუხანათურად? ეს ისე ლირიული გადახვევა. კი ბატონო, ფორმალური გადაცემის შეხება თავისუფალ საქართველოს. თავისუფალმა საქართველომაც თვითონ შემოთავაზა სამცხეში მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატობა და პირველ რიგში დაუთანხმდა, იმიტომ რომ პროგრამა იწყება ასე, მისი სლოგანია დინების საწინააღმდეგო. მთელი ჩემი ცხოვრება სწორედ დინების საწინააღმდეგო მივცურა, ასე ვთქვა, მივაღწიეთ უარა რამეს მატერიალურად ვერ გეთქვი, ალბათ ვერაფერს. და ჩემი სახელი და გვარი მაქვს და წესიერებით და პატიოსნებით ვცხოვრობ. და მეუხვების ვიარ გამსახურდიას სლოგანს მართლაც, რომელიც თქვა, რომ დინების საწინააღმდეგოდ მხოლოდ ორაგულები დასურავენო და მე არ ვიტყვი, რომ ორაგული ვარ, მაგრამ ვცდილობ აი ესე ვიცხოვრო. თქვენი საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტები რა არის და კორონავირუსის პანდემიის ფონზე როგორ აპირებთ ქვეყნის და რეგიონის ეკონომიკის გაუმჯობესებას? ისე რომ თითოეულ ადამიანზე აისახებოდეს თქვენი კონკრეტული ინიციატივები, ან რა ინიციატივები გექნებოდათ საკანონმდებლო ორგანოდან? ჩემი პირველი პრიორიტეტი არის საერთოდ ქვეყანაში ადამიანი. სადაც ადამიანი არ არის პრიორიტეტი, იქ არაფერი არ განვითარდება. შემდეგი პრიორიტეტი არის სამართლიანობა ქვეყანაში. კანონი უნდა კანონობდეს. ამიტომ მე პირდაპირ ვეთქვი თქვენს მაყურებელს, ჩვენს ამომრჩეველს, რომ მე თითოეულ მაგრამთან ვაფორმებ სიტყვა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქრისტიანი ადამიანისათვის და ქრისტიანული ცხოვრებით ცხოვრობ მე. ვაფორმებ სამთვიან ხელშეკრულებას. თუ ერთი ადამიანი მაინც კი ჩემი არჩევის შემთხვევაში 3 თვის განმავლობაში სულ ერთი აი ეს ჩემი მოხრე იქნება თუ მოწინააღმდეგე ითქვის რომ მე უგულისყურო დავტოვე მისი პრობლემები, არ გავითავისე, გულთან არ მივიტანე და ჩვეულებრივ როგორც ჩემი ოჯახის წევრი არ მივიღე, მე 3 თვის თავზე ჩემი ნებით დავტოვებ პარლამენტის ხმას, რა თქმა უნდა. ეს პირობები არავის არ მივცე ნინის უფლებას სწორი გაგებით ჩემი საქციელით, რომ მე შემაგინოს ოჯახი და აი ესე შეთან დამწყებულს და ასე შემდეგ. ეს პირობები ისე როგორც ჩვეულებრივი ადამიანი, თითოეულ ადამიანს, თითოეულ თქვენთანაც დაუდგები გვერდში, ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ, რომ სასახლეებს აუშენებ ვინმეს, მაგრამ ვიქნები ჩვეულებრივი მოქალაქე. მე ზოგადად არ მსიამოვნებს და ჩემთვის მიუღებელია ეგრეთ წოდებული ფეშენ საზოგადოება. არანაირი ფეშენ საზოგადოება არ არსებობს. პატივცემ ნიც ვეთაყვანები გამრჯე ადამიანებს, დანარჩენი სკამებს არაზრუს პატივს არცემდი და არც ვაპირებ, რომ სკამების პატივისცემა კონდეს ვინმეს. თქვენ ახსენეთ ხელშეკრულებას სამთვიანი პირობებით, ეს ხელშეკრულება იგულისხმება პირდაპირი გაგებით, ანუ რეალურად რაიმე დოკუმენტზეა ნამდვილად საუბარი, სადაც რაღაც ხელმოწერა იქნება და პირობების შესრულება, შეუსრულებლობას ვინ გაარკვევს, ასე ვთქვათ, ის რომ გულთან ახლოს მიიტანა, ცოტა რთული მიიტანა თუ არ მიიტანა, ცოტა რთული გასარკვევია და ამ შემთხვევაში როგორი პირობებია და ვინ უნდა გაარკვიოს, რამდენად შეიძლება სრულად თქვენი ხელშეკრულებაში ასე ვთქვათ გაწერილი პირობები? ზოგადად ადამიანების საქმე მაშინ გაფუჭდა, როცა ხელშეკრულებებზე და ხელმოწერებზე დავიდა მათი საქმე. ანუ ეს არის სიტყვიერი ხელშეკრულება? 20 წელია ეკლესიურად ცხოვრობდა. ეს სახარება თავი პირველი იწყება ასე, პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო იგი ღმერთი და სიტყვა იგი იყო ღმერთთან. ანუ ჩვენ რო სიტყვას ვამბობ, ამაში იგულისხმება ღმერთი და თუ ღვთის მოწმუნე და მოშუშეები ვარ, ჩვენ იმ სიტყვას არ გადავთქვამთ, არ მოვიტყუებით და პატიოსნად შევასრულებთ. ან არ ვიტყვით იმ სიტყვას, რისი შესრულების თავიც არ აქვს და იმ 1000 და 1000 პირობას არ დავდებთ ადამიანების წინაშე, იმ ადამიანების წინაშე, რომლებიც შემდეგი 4 წელი მერე აგინებენ იმ არჩეულ დეპუტატებს სამწუხაროდ. აი ეს არის ჩემთვის ახლა ეს პროცედურა, რომ თითოეულ ადამიანთან მე ხელშეკრულებით მივიდე, უბრალოდ შეუძლებელია. მე ამის არც ადამიან რესურსი გამაჩნია და არც ფინანსური. თუმცა სიტყვა ჩემთვის არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სიტყვა იგი არის ღმერთი.
თქვენ საარჩევნო პროგრამიდან გამომდინარე, როგორ იზრუნებდით იმ სფეროების გაუმჯობესებაზე, რაც კორონავირუსის პანდემიამ დააზარალა? ეს არის ქვეყნის ეკონომიკა, ეს არის ტურისტული ბიზნესი, ეს არის განათლება. განათლებას გულისხმობ ონლაინ სწავლებაზეა გადასული უმრავლესობა და დღემდე ისევ აქტუალურია, რადგან ქვეყანაში ისევ პანდემია და არა მხოლოდ ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში. თქვენ არჩევის შემთხვევაში ამ საკითხებზე როგორ იმუშავებდით? მე პირდაპირ გეტყვი, როგორც პირდაპირი ადამიანი, არც დეპუტატი ვარ, არც არანაირი სტატუსი არა მაქვს, სახელმწიფო მოხელე არა ვარ უკვე 18 წელია. თუმცა წელს ჩემი ძალისხმევით და ინიციატივით, კონკრეტულად ადიგენის 8 სოფელში 5 ჰექტარზე მეტი ჟოლოს პლანტაცია გაშენდა, სადაც ათეულობით ადამიანია დასაქმებული და უკვე შემოსავლის წყარო დაიქცეული. მე პირდები ჩემს ამომრჩეველს, სამცხის ამომრჩეველს, და სამცხე არის საუკეთესო ტერიტორია ნებისმიერი სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის, თუმცა სპეციალისტები ამბობენ, რომ საუკეთესო არის აი ესეთი პლანტაციები გაკეთდეს, ისევე როგორც ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაშია, თუმცა ჩვენი პრიორიტეტი და ჩვენი პლუსი იმაშია, რომ ჩვენ შეგვიძლია ბიოპროდუქციის მოყვანა, რომელიც ძალიან მაღალ ფასში გაიყიდება ევროპაში და თითოეულ ჩემს ამომრჩეველს და მის ოჯახს ექნება საკმაოდ მაღალი შემოსავალი. მე თუ ჩვეულებრივმა მოქალაქემ ამდენი შევძელი დეპუტატობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უფრო ბევრად უფრო მეტი ბერკეტი მექნება განმოვითარო, თუნდაც აი ეს დარგი და შემოსავალი ქონდეს ჩვენს ამომრჩეველს. რა შეეხება განათლების სისტემას, მე გეტყვით, რომ პედაგოგების ოჯახში გავიზარდე, ჩემი მშობლები ფილოლოგები იყვნენ, мама აღარ ამყავს, დედა ჯერ კიდევ აგრძელებს სკოლის პედაგოგია და საკმაოდ კარგად ვიცნობ ამ დარგს. სკოლის დირექტორები იყვნენ ამავე დროს ჩემი მშობლები და ბევრი რამე ვიცი ამ აი დისტანციური სწავლებას. დისტანციური სწავლების ფორმატ თუ შეცვლიდით, ან როგორ დისტანციურამდე მე ინტერნეტის პრობლემა, კორონავირუსი ეხლა დაიწყო და დამთავრდება, ასეა თუ ისეა, თუმცა ჩვენი განათლების სისტემა ფაქტიურად ჩამოშლილია. ჩვენ არ აგვაქვს განათლების სისტემა. ჩემი პრიორიტეტი იქნება პირველ რიგში აღდგეს, როგორც პროფესიით ინჟინერი, მაინტერესებს აი ეს დარგი და აღდგეს საქვეყნო ცნობილი ჩვენი საინჟინრო სკოლა. განვითარდეს მათემატიკური, ფიზიკური, ქიმიური მიმართულებები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარებისათვის. რა თქმა უნდა, არ ვაკნირებ იმ ჰუმანიტარულ საგნებს, რომელიც აუცილებელია ასევე განვითარებისათვის. თუმცა საინჟინრო სკოლა უნდა აღდგეს და მთელ ქვეყანაზე თუნდაც ჩვენი ინტელექტი შეიძლება გაიყიდოს. ჩვენ არა გვაქვს არც დიმემრეწველობა, არც მსუბუქი მრეწველობა, მაგრამ გვაქვს ინტელექტი, რომელიც ძალიან მაღალ ფასში შეიძლება გაიყიდოს ჩვენ მსოფლიოში. რა შეეხება დისტანციურ სწავლებას, მე პირდაპირ გეტყვით, რომ დისტანციური სწავლება ძალიან რთულია, იმიტომ რომ არის სოფლები ჩვენს რეგიონში თუნდაც, სადაც ინტერნეტი ფაქტიურად არ არსებობს. ფაქტიურად არ არსებობს და ისედაც ამ სწავლებამდე ბევრი არაფერი სწავლება არის. და როგორ შეძლებთ სოფლების ინტერნეტიზაციას სკოლაში? და ჩემი სამი შვილი სწავლობს სკოლაში, მე-11, მე-10 და მე-6 კლასში და ძალიან კარგად ვიცი რა პროგრამებია და რა მიმართულებებია. როგორ შეძლებთ სოფლების ინტერნეტიზაციას თქვენ როგორ შეძლებთ არჩევის შემთხვევაში? მე გეტყვით, რომ მე არ დავიწყებ ახლა რაღაცების შეპირებას, მე არა ვარ ამ დარგის სპეციალისტი, გავივლი კონსულტაციებს კონკრეტულად, აი რა შეიძლება გაკეთდეს და მე როგორც ვთქვათ არჩევის შემთხვევაში მაჟორიტარი დეპუტატი, ჩემი ბერკეტი რაც იქნება, ყველანაირად დაუდგები გვერდში სპეციალისტებს. გასაგებია, მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. მაყურებელს შევახსენებ, დღის ამბების შეკითხვებს პასუხობდა თავისუფალი საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატი სამცხეში გოდერძი კუბლაშვილი, რომელიც საუბრობდა პარტიის საარჩევნო პროგრამაზე. ახლა ეთერში თბილისის სტუდია ჩაგვერთვება და ქვეყანაში განვითარებულ მნიშვნელოვან მოვლენებს ჩემი კოლეგა გიგა აბულაძე გაგვაცნობს. შეიარაღებული თავდამსხმელი საქართველოს ბანკში. ახალი დეტალები თემის შესახებ. თავრობის მორიგის ხდომა და განცხადებები. რა ახალი დეტალები ხდება ცნობილი კოვიდთან ბრძოლის შესახებ. პანდემიის დროს უმუშევრად დარჩენილები და გადანაწილება სქესის მიხედვით. მოგესალმებით, გიერთდები თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ.
თუ ბოლო პერიოდში საზოგადოების მთავარი განხილვის თემა მზარდი კოვიდ სტატისტიკა და გარდაცვალების შემთხვევები იყო, უკვე მეორე დღეა ეს საკითხი ზუგდიდში განვითარებულმა მოვლენებმა ჩაანაცვლა, სადაც შეიარაღებული თავდამსხმელი საქართველოს ბანკის ფილიალში შეიჭრა და 40 მეტი ადამიანი მძევლად დაიყვანა. მას შემდეგ, რაც პოლიცია მისი მოთხოვნები დააკმაყოფილა, ის მიიმალა და მას ამ დრომდე ეძებენ. თემის დეტალებზე და განსხვავებულ კუთხეზე ნატალი ნემსაძე მუშაობდა და ახლა თბილისის სტუდიაში შემოგვიერთდება ნატალი გისმენთ. ყველა მძევალი თავისუფალია, თავისუფალია თავად თავდამსხმელიც. მისი ვინაობა და ადგილსამყოფელი ჯერჯერობით კვლავ უცნობია. ჩვენ განცხადებებს დაუცადეთ, რაც გვექნება, შესაბამისად გავავრცელებთ. გუშინდელ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით კითხვებს შინაგან საქმეთა სამინისტროში ჟურნალისტებს ამ ფორმულირებით პასუხობენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში ასევე არ აქვთ პასუხები ტელეკომპანია ოდიშის ოპერატორის დაზიანების თაობაზე. უწყებაში გვეუბნებიან, რომ მომხდარის შესახებ ინფორმაცია ჩვენგან შეიტყვეს, თუმცა კადრები, სადაც ნაცვლად ჩანს, როგორ უახლოვდება ოპერატორის შემთხვევის ადგილს და როგორ ესროს მას თავდამსხმელი, გუშინვე გავრცელდა. ილია ჯიშკარიანი ამბობს, რომ შეიარაღებულმა პირმა ორჯერ ესროლა, მისი ვარაუდით რეზინის ტყვია წელის არეში მოხდა. გავრცელებული კადრებიდან ასევე ჩანდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო უშუალოდ გასროლის კვალს გუშინვე იკვლევდა. თუმცა ამოიღეს თუ არა ტყვია, არის ის ცეცხლსასროლი თუ რეზინის, რატომ არ დაინტერესნეს სამართალდამცავები იმ ოპერატორის ბედით, რომელსაც ესროლეს, პასუხებს ამ კითხვებზე ჩვენს რედაქციას ამ დრომდე პირდებიან. როგორ აღმოჩნდა ადგილზე ოპერატორი და რა მითითებები ჰქონდათ მედიის წარმომადგენლებისადმი უწყებას, ტელეკომპანია ოდიშის ჟურნალისტი ნანა ქობალია საუბრობს. თავდამსხმელმა სწორედ აქედან გაისროლა და დაუმიზნა ტელეკომპანია ოდიშის ოპერატორს ილია ჯიშკარიანს, რომელიც მოსული იყო დაახლოებით ამ ტერიტორიაზე და იღებდა კადრებს. როგორც კი დაინახა თავდამსხმელმა, რომ ოპერატორი მასალას იღებდა, მან პირდაპირ დაუმიზნა და ესროლა მას. როდესაც ესეთი შემთხვევა ხდება და მედიას არავინ არ აძლევს მითითებას, რომელი პერიმეტრიდან გადაიღოს, რა მასალა გადაიღოს, როგორ გაავრცელოს ეს ინფორმაცია, შინაგან საქმეთა მინისტრი და მისი მოადგილე, მინისტრთა აპარატი აქ იმყოფებოდა, აქ იყო ჯავშან ტექნიკა, მობილიზებული იყო სპეცნაზი, სამართალდამცავი ორგანო იყვნენ მობილიზებული, თუმცა მედიასთან კომენტარს არ აკეთებდნენ და სრული შეზღუდვა ჰქონდა მედიას და სრულ ინფორმაციულ ვაკუუმში ვიყავით. თავდამსხმელის ქმედებისა და ხელისუფლების საპასუხო რეაქციების ანალიზით სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, რომ უწყების ქმედებებში დაბნეულობა და არაკოორდინირებული მუშაობა გამოჩნდა. როგორც ხელისუფლებამ, ისე მედიამ, ეგრეთ წოდებული ჩატაევის რეიდის დროს დაშვებული შეცდომები კვლავ გაიმეორა. პრობლემური დარჩა პერიმეტრის დაცვა და კონტროლი. არ იყო გაწერილი წინასწარ სავარაუდო მოქმედების გეგმა. ამბობს კონფლიქტოლოგი ვახტანგ მაისაია. თუმცა მისი ვეთქმით კარგად მომზადებული აღმოჩნდა თავად თავდამსხმელი. როგორც კონფლიქტოლოგი ამბობს, თავდამსხმელის ჩაცმულობა, მანერები და იარაღის წარმომავლობა მეტყველებს, რომ ის დილეტანტი არ არის. მისი იარაღს ესპირონა ლეჩი და დაუშვა თუმაც იგივე იარაღის მაღაზიაში და ჩვეულებრივ იმაზე, ესეც გასაგებია. დიდი ალბათობაა, რომ ის შავმასარზეც ლეჩი და შეერაგებას, ნუ ყოველ შემთხვევაში ხელკომბარების ფაქტს მინდა ხაზე გაუშვა. და როგორც ჩანს, მას ჰქონდა ეს თავისი საბრძოლო არსენალებიდან, ან თან ალაფის დაუშვათ სახით, ან დაუშვათ იგივე, ან მეორე ვარიანტი, რომ მას მიაწოდეს ეს იარაღი. ეს ამასაც მე არ გამოვრიცხავ. დანიშნულებს ადგილამდე ისე, რომ ფაქტიურად იგივე თუნდაც მოქმედმა სამართალდამცავებმა და ქალაქში მოქმედა საპატრულო მანქანებს კი ვერც მოახდინეს მისი იდენტიფიცირება. ის, რომ თავდამსხმელმა სწორად გათვალა საკუთარი ქმედების დრო და ადგილი, იზიარებს სამხედრო ანალიტიკური ჟურნალის არსენალის მთავარი რედაქტორიც. ირაკლი ალადაშვილის თქმით, თავდამსხმელმა ქვეყანაში არსებული პოლიტიკური სიტუაციით ისარგებლა, რადგან იცოდა, რომ ხელისუფლება წინასაარჩევნოდ მოსალოდნელი რისკების გამო სპეცოპერაციას ვერ დაგეგმავდა. ძება არ გარისკავდა ჩაეთარებინა სპეცოპერაცია. თუმცა სპეცოპერაციის ჩატარება შეიძლება თვით იმ ოთახში, სადაც ძველები ყავდა, რომელიც შუშებიანი ოთახია და ვერამე ჩანდა და განსაკუთრებით გამოსვლის დროს 23 ძევალი ყავდა და ხელყუბარა მარჯვენა ხელში ეჭირა ზემოთ, ხომ? ეს ნიშნავს, რომ ის არა ცაცია, მე როგორც ვხედები, ის ავტომატს ვერ გამოიყენებს და მარტო მარცხენა ხელით მარჯვენა ხელი დაკავებული ქონდა. უბრალოდ იყო საჭიროა მარჯვენა ხელი, რომელიც ზემოთ ქონდა აწეული, იმ ხელის დაფიქსირება, რომ ხელისგული არ დაეშალა, მაგრამ ამის 100%-იანი გარანტიასაც ვერანაირი იტყვის, ხომ? კი, ეს სიტყვებით ადვილია, განხორციელება უფრო რთულია. მომხდართან დაკავშირებით პასუხგაუცემელი კითხვები აქვს უსაფრთხოების საკითხების ექსპერტს გიორგი მოლოდინს. თან ყველაფერი არ დასრულდება, მათი მოქმედებების ეფექტიანობაზე საუბარი ჯერჯერობით ძნელია, თუმცა რაც ვიცით და რაც მოხდა და რაც დავინახეთ, იმაზე უკვე შეგვიძლია საუბარი.
ოთხი თვე აიყვანა, ოთხი მძევალი ყავდა ადამიანს თუ სამი, ეს ჯერ კიდევ ეს ამ თამდე აღარ უნდა იყოს გარკვევის და ასე ვთქვათ მსჯელობის საგანი და ვინ არის და ვისთან გვაქვს საქმე, ამაზე არ უნდა საუბრობდეთ. ასევე რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნებს აჩენს ისიც, რომ როგორ მოხდა შეიარაღებული ადამიანის გადაადგილება იმ ზონაში, რომელ ზონაშიც მოხდა ეს ამბავი, რატომ ვერ მოხდა იდენტიფიცირება დროულად. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, ზუგდიდში, სვიათ გამსახურდიას გამზირზე მდებარე საქართველოს ბანკში, შეიარაღებული პირის შეჭრის შესახებ შეტყობინება მათთან დაახლოებით 14 საათსა და 21 წუთზე შევიდა. უწყების განცხადებით, გამოძიება ყაჩაღობის მძევლად აყვანის და იარაღის შეძენის მუხლებით დაიწყო. ჯერ ამ მუხლებში ოპერატორზე თავდასხმა არ ფიგურირებს. უწყების მიერ ახლად მოწოდებული ინფორმაციით, გამოძიების ფარგლებში ოპერატორი გამოიკითხება. მართვით სუნთქვაზე იმყოფება 77 კოვიდ პაციენტი, მძიმედ ითვლება 381 ადამიანი. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა. ამბიდან გამყრელძის თქმით, უნდა ველოდოთ კორონავირუსის შემთხვევების ზრდას და მივეჩვიოთ, რომ პირბადე გახდება კოვიდთან თანაცხოვრების ისეთი ატრიბუტი, როგორც ცხვირსახოცი ჯიბეში. პრემიერ-მინისტრი თვლის, რომ თუ მოქალაქეების 90% ატარებს ნიღაბს, ინფიცირების გავრცელება 70%-ით შემცირდება. უნდა ველოდოთ, რომ ზრდა იქნება პირბადე, დისტანცია, ხელების ხშირი დაბანა, გარეთ ხაერზე მეტი ყოფნა ვიდრე შიგნით და დიდი თავშეყრების თავის არიდება. ეს არის პრინციპები, რომელსაც ჩვენ უნდა მივეჩვიოთ, გავითავისოთ და მომავალი, როგორც გითხარით, სულ მცირე 1 წლის წელიწადნახევრის განმავლობაში მათთან ერთად უნდა ვიყოთ. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი მოქალაქეების 90% ატარებს პირბადეს ნიღაბს, ინფიცირების გავრცელება 70%-ით მცირდება. რა შედეგები მოუტანა პანდემიამ საგანმანათლებლო სექტორს? განათლების მინისტრის მოადგილემ კვლავ ჰიბრიდულ მიდგომებზე ისაუბრა, რაც მშობელთა ნაწილისთვის ისე სადავოა. დაახლოებით 1700-ზე მეტ საჯარო სკოლაში პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით სასწავლო პროცესი მიმდინარეობს საკლასო ოთახებში. ეს სტატისტიკა ყოველდღიურად იცვლება. სკოლები, რომლებიც სრულად იხურება და საკლასო ოთახები, რომლებიც ასევე სრულად იხურება, პარალელურად იხსნება. მშობლებს შეუძლიათ დარეგისტრინონ საკუთარი შვილები ან სკოლის ადმინისტრაციამ და მათი შვილები დისტანციურად მიიღებენ განათლებას. რაც შეეხება გრიპის ვირუსს, ამერან გამყრელძე ამბობს, რომ ქვეყანაში ჯერჯერობით გრიპის ვირუსი არ გამოჩენილა და მის გავრცელებას უფრო ნოემბრის შუა რიცხვებიდან ელოდებიან. პანდემიის დროს უმუშევრად დარჩენილთაგან 99% ქალია. გაზარდა თუ არა COVID-19-მა გენდერული უთანასწორობა? ამის შესახებ აისეტის კვლევითი ინსტიტუტი წერს. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ქვეყანაში უმუშევრობის დონე, რომელიც წინა წლებში სტაბილურად მცირდებოდა 2020 წლის აპრილ-ივნისში, გაზრდილია. აისეტის თანახმად 2019 წლის მეორე კვარტალთან შედარებით მამაკაცებში უმუშევრობის დონე მხოლოდ 0.1%-ით გაიზარდა, ქალებში კი 1.8%-ით. კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარის თქმით, უმუშევრობის ზრდა გასაკვირი არ არის, თუმცა როგორ უნდა ავხსნათ ქალებისა და მამაკაცებს შორის ამხელა სხვაობა? დავით კეშელავა გვეუბნება, რომ სავარაუდოდ პანდემიის შედეგად დაზარალდა ის სექტორები, სადაც უმეტესად ქალები იყვნენ დასაქმებული. კრიზისები ქვეყანაში არსებულ პრობლემებს წინა პლანზე წამოწევენ ხოლმე. პანდემია შეხო ყველას, დასაქმების კუთხით პრაქტიკულად ყველა მდგომარეობა გაუარესდა, მაგრამ განსაკუთრებით სერიოზული ნეგატიური გავლენა ჰქონდა ქალებზე. ქალების კონცენტრაცია საკმაოდ მაღალია, მაგალითად ტურიზმთან და მასთან დაკავშირებულ სექტორებში. გამოშვების დასრულებამდე კი ვნახოთ ამინდის პროგნოზი და გავიგოთ, როგორი ტემპერატურა გველის მომდევნო დღეებში ბორჯომსა და მეზობელ ქალაქებში.
ასეთი იყო 22 ოქტომბრის დღის ამბები. მიმდინარე სიახლეებს გაეცანით ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.